რამ დგომარეობა გვაქვს ბებო ოჯახში ხო უნდა გაიჩვალისწინონ იქნება ისე ხდება რომ ყველაფერი გავიწყდება ადამიანს მე რომ მქონდეს შესაძლებლობა მე თვითონ კი არ შევიკერავდი ვიყი დიდი არც იყო ვიდრე მინდოდა ყიდვა არ იყო ახლა არის და იმდენი შესაძლებლობა არ ამაქვს რომ ვიყიდო და ძალაუნებურად მე თვითონ კერავ ასეთი ჯარიმა მომივიდეს რითი რა გავაკეთოთ ბებო არ შეიძლება ნამდვილად არ შეიძლება ახლა ხალხი არ მუშაობს არაფერი რატომდა ჯარიმა არ ვიხსნი ამას ოდამაჯარიმონ პენსიის ფული და წამდებში არ მყოფნის და ჯარიმას გადავიხდი თავმოყარეობის საკითხია როცა ქართველოს ვწეთ პატივი პირველად ჩვენ თავს და კანონს ჯერ უნდა შეეკითხო იმ ადამიანს აქვს 50 ლარი თუ არა 5 ლარი მაინც უნდა იყოს რომ ყველამ გადაიხადოს ადამიანის მდგომარეობას შეც უნდა შევიდნენო შეიძლება არც აქვს საშუალება მე საშუალება სიტყვით მაგ დანარჩენები მოიხლა გასვლა თუ საქართველოს მოქალაქე არის კანონი უნდა ეცოდეს მაშინ გარეთ გავინდეს პირბადით